გამარჯობა. დღეს ვისაუბრებ ყვილთა ცვეთაზე და იმ ცვლილებაზე, რომელსაც იწვევს ეს პროცესი საღეჭაპარატში. თავდაპირველად დავყოთ ორ მიმართულებად, ეს არის ფიზიოლოგიური ცვეთა და პათოლოგიური ცვეთა. ფიზიოლოგიური ცვეთა ეს ის პროცესია, როდესაც ასაკის მატებასთან ერთად ხდება ფორმის ცვლილება კბილის, რაც გამოხატულია მისი სიგრძის დამოკლებაში. მაგრამ როგორც ასეთი ფუნქციური დისკომფორტი პაციენტს არ აღენიშნება, მაგრამ რა თქმა უნდა გამოხატულია მისთვის ესთეტიკური დისკომფორტი. პათოლოგიური ცვეთის დროს ჩვენ უკვე სისტემური ხასიათის დარღვევა გვხვდება, რაც გამოხატულია როგორც ესთეტიკური, ასევე ფუნქციური დარღვევით. ესთეტიკური ცვლილების დროს გამოხატულია სახის ქვედა მესამედის დადაბლება, რაც სახის რბილი ქსოვილების ცვლილებებს იწვევს. ფუნქციური ცვლილების დროს ხდება კბილის ქსოვილის მკვეთრი დესტრუქცია. შესამჩნევია საღეჭე კუნთების ტონუსის მომატება, რაც ამ არეში იწვევს ტკივილს. კუნთების ტონუსის მომატება გამოხატულია ბრუქსიზმის დროსაც. კბილების ცვეთას აგრეთვე ხელს უწყობს სტრესი და დაძაბული ცხოვრების წესი. ცვლილებები გვხვდება საფეთქალქვედა ყბის სახსარში, რომლის დროსაც გამოხატულია სხვადასხვა ცვლილება. ამ ყველაფრის გამოსავლენად და აღმოსაფხვრელად საჭირო ექიმის ჩარევა. ჩვენს კლინიკაში დიაგნოსტირებისთვის ვიყენებთ თანამედროვე ციფრულ აპარატურას, რომელიც წარმოდგენილია 3D ტომოგრაფიის და ციფრული სკანერის სახით. ხდება პაციენტის ფოტოგრაფირება და კბილების ციფრული დამუშავება უახლესი ტექნოლოგიების საშუალებით, ვახდენთ კბილების ინვაზიურ დამუშავებას და უთხელესი ვინირებისა და ვინირ 360-ის დამზადებას, რადგან სრულად იქნა აღდგენილი როგორც ფუნქციური, ასევე ესთეტიკური მხარე. კბილების დიზაინის შერჩევის პროცესში პაციენტი სრულად არის ჩართული, რადგან მიღებული იქნა მისთვის სასურველი შედეგი.